საღამოშიდობის ეთერშია პირველი არხის საფეხბურთო მიმოხილვა. ჩვენ დღევანდელ გადაცემაში პირველ ნაწილში შემოგთავაზებთ გუნდების მზადებას, ვიჯორჯიასა და ტორპედოს მზადებას, ხოლო შემდეგ ადგილს დაუთმობთ დოკუმენტურ ფილმს ჩვენი ფეხბურთი, რომელიც რეჟისორმა გოგი თორაძემ გადაიღო და ეს არის ტრილოგიის მესამე ფილმი და ამ ფილმსაც რა თქმა უნდა შემოგთავაზებთ. რაც შეეხება მთავარ თემას ბოლო დღეების, რაც ფეხბურთთან დაკავშირებით, როგორც მოგეხსენებათ, 2 დღის წინ გაიმართა საქართველოს პრემიერ-მინისტრთან ბატონ ირაკლი ღარიბაშვილთან შეხვედრა, რომელსაც ასევე ვიცე-პრემიერი კახა კალაძე, სპორტის მინისტრი ბატონ ლევან ყიფიანი, ფედერაციის პრეზიდენტი, ვიცე-პრეზიდენტი, ვეტერანი ფეხბურთელები ალექსანდრე ჩივას და მურთაზ ხურცილავა ესწრებოდნენ. ჩვენ ძალიან გვინდოდა და ეს არის მთავარი თემა, ბუნებრივია, რა გადაწყვეტილება მიიღეს ამ შეხვედრაზე, რაზე იყო საუბარი, მაგრამ არც ერთი მხარე ჯერჯერობით არ საუბრობს. იყო ინფორმაცია ბოლოს, რომ დღეს უნდა შეხვედროდნენ ბატონ დავით ნარმანიას, ინფრასტრუქტურის მინისტრს. ჩემი ინფორმაციით ეს შეხვედრა შედგა, მაგრამ ჯერჯერობით კომენტარს არავინ არ აკეთებს და ძალიან ვცდილობდი დღეს, რომ ამ თემაზე გაგვეკეთებინა გადაცემა, მაგრამ როგორც გითხარით, კომენტარს არავინ არ აკეთებს და უახლოეს პერიოდში რა გადაწყდება, როგორ გადაწყდება, იმედია სასიკეთო ძროები იქნება და ამ ყველაფერზე ვისაუბრებთ. რაც შეეხება გუნდების მზადებას, ჩვენ უკვე გიამბეთ რამდენიმე გუნდზე, ფაქტიურად 8 გუნდზე გიამბეთ უკვე და დღეს კიდევ 2 გუნდის მზადება შემოგთავაზებთ, რომელიც ინტერესმოკლებული ნამდვილად არ იქნება. ვიჯორჯია გუნდი, რომელიც თავისი წყობით და ინფრასტრუქტურით და მოწყობით უпростоრად კლუბის როგორც არის ალბათ ერთ-ერთი საუკეთესოა საქართველოში, მართალია ბოლო პერიოდში მედლებისათვის და ჩემპიონობისათვის აღარ იბრძვის, მაგრამ ეს გუნდი არის რაღაც თვითყოფადი გუნდი, შეიძლება თამამად ითქვას და მოდით ნახოთ როგორ ემზადება ვიჯორჯია მეორე ეტაპისათვის, მათ მშვენიერი შანსი აქვთ რომ მოხვდნენ 6-ში და ნახოთ მათი გეგმების შესახებ. დიდი ბიუჯეტი არ გააჩნია, მაგრამ სტაბილურ და პროგნოზირებად გარემოში ემზადება ვიჯორჯია. ემზადება გუნდი მშვენივრად, მცხეთაში კაი პირობები გვაქვს, სავარჯიშო, სათამაშო და მიდის ყველაფერი გეგმაზომიერად. ზამთარში გუნდი რამდენიმე ლიდერმა დატოვა. დინამოში გადავიდნენ მეკარე ნიკა დაუშვილი და კაპიტანი გიორგი ჯანელიძე. ქუთაისის ტორპედოში ცენტრალური მცველი გურამ ადამაძე. მისი მეწყვილე ლაშა კასრაძე კარიერას აზერბაიჯანულ აზალში გააგრძელებს. თავდამსხმელმა ილია პავლიაშვილმა კი პირველი ლიგის სამტრედიას მიაშურა. წასულების ნაცვლად ტრადიციულად გუნდმა საკუთარი აღზრდილები დააწინაურა. ხოლო 2 მოთამაშე მიიწვიეს და ორივე მარტვილის მერანიდან. მეკარე ჯონი შეროზია და მცველი ლაშა ღონღაძე. ძალიან ახალგაზრდული გუნდია, პერსპექტიული გუნდია და აქედან შეიძლება უფრო დიდი ფეხბურთის თამაში. 10 დღეა სულ რაც ამ გუნდში ვარ და ძალიან დიდი სიყვარული ვიგრძნენი ამ გუნდის მიმართ და კმაყოფილი ვარ ჩემი გადაწყვეტილებით. დეკემბერში სხვა კლუბებში რამდენიმე ვეტერინარს წიწვავდნენ, მაგრამ მათ კლუბში დარჩენა ამჯობინეს. ამგვარად უმაღლესი ლიგის სხვა გუნდებთან შედარებით ვიჯორჯიას საკადრო რევოლუცია არ განუცდია. ეს კი დღევანდელ ვითარებაში დიდი პლუსია. დაინტერესება იყო ნამდვილად ახლა. როგორ დონეზე იყო, არ ვიცი, ახლა მოლაპარაკებები იყო რაღაც, მაგრამ არ მივიდა სასურველ შედეგამდე მოლაპარაკება, მაგრამ როგორც ხედავ დავრჩი ახლა გუნდში და ვემზადებით, რავი, ჩემპიონატისთვის. გუნდი გაახალგაზრდებულია საგრძნობლად, მაგრამ სახიფათო არაფერია, რა ვიცი, ვემზადებით. შეკრებას სამწუხაროდ ვერ ვახერხებთ, მაგრამ აი ამ ხანაგური მატჩები ქონდა და ვფიქრობ, რომ ანგარიშგასაწევი გუნდი ვიქნებით ბევრისთვის. და 6-ისთვის აუცილებლად ვიბრძოლეთ. ვიჯორჯიაში იმედოვნებენ, რომ საერთო მდგომარეობა გაუმჯობესდება, რაც კლუბზეც დადებითად აისახება. კიდე გვექნება თამაშები ბენდელას თაზედაც მონაწილეობას ვიღებთ. შემდეგ ვნახავთ ახლა როგორი დაფინანსება იქნება, მაგის მიხედვით გადავწყვეტთ წავალ თუ არა ჩვენ შეკრებას. ცხეთა პარკში კი ბენდელას თასის მეოთხედფინალში ვიჯორჯია ქუთაისის ტორპედოს შეხვდა. ქუთაისელებს ბევრი წამყვანი მოთამაშე აკლდათ. ვიჯორჯიამ კი საბრძოლო შემადგენლობა გამოიყვანა. დიდი ანგარიშით 6-1 გაიმარჯვა და გათამაშების ნახევარფინალში გავიდა. კიდევ ერთი გუნდი, რომელზეც უნდა მოგითხროთ და ამ გუნდზე ვაპირებდით, რაც გადაცემა განახლდა 2014 წელს ყოველ გადაცემაში, მაგრამ ჯერჯერობით პასუხს ვერ ვიღებთ, ვინ არის კლუბის ხელმძღვანელი, როგორ გაგრძელდება კლუბის კლუბში არსებული სიტუაცია, ეს არის ქუთაისის ტორპედო, მივხვდით ალბათ, ჩვენ ძალიან გვინდოდა დღესაც სტუმრად მოგვეწია ქუთაისის ტორპედოს წარმომადგენელი, მაგრამ ჯერჯერობით არ დასრულებულა ის საკმაოდ გრძელი პროცესი, რაც არის კლუბის გადაბარება, როგორც მოგეხსენებათ, კომპანია ვისოლმა უნდა დაუბრუნოს კლუბი ეკონომიკის სამინისტრო და შემდეგ ეკონომიკის სამინისტრომ სავარაუდოდ გადასცეს ქუთაისის მერიას თუ მანამდე და როგორც ჩანს ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ახალი პატრონი გუნდის არ გამოჩნდება.
ასე თუ ისე გუნდმა უნდა განაგრძოს აუცილებლად ასპარეზობა უმაღლეს ლიგაში და მეცსაც გეტყვით უნდა იბრძოლოს იმისათვის რომ მოხდეს საუკეთესო 6 ცოლში სამომავლოდ კი ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი უნდა დაინტერესდეს ტორპედოს ბედით ერთ-ერთი ყველაზე ტრადიციული ქართული გუნდი ერთ-ერთი ყველაზე ტრადიციული საფეხბურთო კერა საფეხბურთო ქალაქი და ალბათ ცოტა მეტი უნდა გაკეთდეს და ცოტა სწრაფად უნდა გაკეთდეს ყველაფერი იმისათვის რომ ქუთაისის ტორპედო აი ესეთ სავალალო მდგომარეობაში არ იყოს ჯერჯერობით გუნდი ემზადება ნახეთ კიდევაც რომ გუნდმა ითამაშა წინა სიუჟეტში ვიჯორჯიასთან ამხანაგური თამაში გუნდი თამაშობს ამხანაგურ თამაშებს გუნდი ივსება ფეხბურთელები დღეს დავთვალე ზუსტად და ოფიციალურად გუნდიდან არის თუ 23 ფეხბურთელი წასული თუ მეხსიერება არ მღალატობს ასეთი რამ წარმოუდგენელია ალბათ სხვაგან რომ მოხდეს მაგრამ ჩვენთან ყველაფერი ხდება ნახოთ როგორ ემზადება ტორპედო მაგრამ ეს არ არის სრული სურათი და მომდევნო გადაცემა იქნება თუ იმის შემდგომ ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით ქუთაისურ ფეხბურთს ტორპედოს და გაცილებით უფრო ფლათ ვისაუბრეთ ამ გუნდზე პირველი წრის შემდეგ ქუთაისის ტორპედოში დიდი ამბები დატრიალდა. ვისოლმა გუნდის პატრონობაზე უარი განაცხადა. თუმცა ტორპედოს ჩემპიონატი რომ ჩაემთავრებინა, კომპანიამ ანგარიშზე 250.000 ლარი დაუტოვა. მერე კი არავინ უწყის რა იქნება. ჯერაც უცნობია გუნდის ახალი მეპატრონე. ამ გაურკვევლობას საკადრო რევოლუციაც დაემატა. ტორპედო 22 ფეხბურთელმა დატოვა. უმრავლესობა ლოკომოტივსა და ზესტაფონში გადანაწილდა. ნაწილმაც დინამოსა და მეტალურგს მიაშურა. სულ კი ძველი შემადგენლობიდან ტორპედოს მხოლოდ 3 მოთამაშე დარჩა. ახალ წვეულებში ბევრი ცნობილი მოთამაშეა. ზესტაფონიდან მიიწვიეს ეროვნული ნაკრების კანდიდატი მეკარე როინ კვასხვაძე და თავდამსხმელი ოთარ კვერნაძე. ვიჯორჯიიდან მცველი გურამ ადამაძე. ქუთაისში ითამაშებს ლატვიის ჩემპიონატის საუკეთესო ფეხბურთელი მამუკა ღონღაძე, ექს-დინამოელი ირაკლი ლეკვთაძე და გურიიდან წამოსული თენგიზ ჩიკვილაძე. ახალგაზრდული ნაკრების ყოფილი თავდამსხმელი გიორგი ჭედია. ეროვნული ნაკრების ორი ყოფილი წევრი სევასტი თოდუა და ზაალ ელიავა. აგრეთვე მოსკოვის CSKA-ს დუბლების ფეხბურთელი ქუთაისელი დავით ხურციძე. ბავშვობის ოცნება იყო თავიდანვე და თბილისში რო წამოვედი იმ დროს ქუთაისის ტორპედო არ იყო უმაღლეს ლიგაში და შანსი მომეცა რომ გადავსულიყავი და დიდი სიამოვნებით დავთანხმდი ამ შემოთავაზებას. ქუთაისური კლუბის დირექტორი დავით ფრუიძე იქნება. პრეზიდენტობა საქართველოს ნაკრების ყოფილ თავდამსხმელს გიორგი დემეტრაძეს შესთავაზეს. გუნდს კი ცნობილი სპეციალისტი რევაზ ზოძუაშვილი ავარჯიშებს. რასაკვირველია მუშაობდით პირველ რიგში იმიტომ რომ ქუთაისლები ვართ. იქ სათავეში უფრო მეტი ჯერჯერობი და გვაქვთ ჩვენი ვალდებულება ვალი იმისი რომ ქუთაისის ტორპედო არ გახდეს დასაცინი გუნდი ამიტომ ყველა ქუთაისელი ვინც კი სპორტსმენი იყო ვინც კი მართლა ფეხბურთი უყვარს ყველა გვერდში უდგას ქუთაისის ტორპედოს გვეხმარებიან ყველანაირად დასშესაძლებელია მე კიდევ ერთხელ დიდი იმედი მინდა გამოთქვა, სულ მალე მოგვარდება ეს პრობლემები და ბატონი რეზო ძოძუაშვილი უაღრესად გამოცდილი და წარმატებული მწვრთნელი კიდევ ერთხელ გააკეთებს ძლიერ გუნდს ქუთაისის ტორპედოს, მაგრამ მარტო ბატონი რეზო ამ ყველაფერს ვერ უშველის, მთავარია ყველა ის ვინც დაინტერესებული ამ გუნდის ბედით მოინდომოს და კიდევ ერთხელ არ მისცეს საშუალება ის რაც დაემართა რამდენიმე წლის ქუთაისის ტორპედო, როდესაც გუნდმა უმაღლესი ლიგა დატოვა, ასე რომ აი ეს არის ჩვენი იმედი ჩვენ რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ როგორც თქვი განვაგრძობთ ყურადღებით თვალყურისდევნებას თუ რა ხდება ქუთაისში ჯერჯერობით პასუხისგამცემი და კომენტარის გამკეთებელი არავინ არ ჩანს და მე იმედი მაქვს რომ მომავალი გადაცემისთვის თანაც უკვე მომავალი გადაცემა 17-ია ძალიან მოახლოებულია საათასო მატჩები ძალიან მოახლოებულია ეროვნული ჩემპიონატის შეხვედრები და უკვე ჩამოყალიბებული და გარკვეული უნდა იყოს რაღაცეები ასე რომ ამ იმედით ეს იმედი მინდა გამოთქვა და ორი გუნდი დაგვჭა რომლის მომზადება ჩვენ არ შემოგთავაზებია და აუცილებლად ამასაც გავაკეთებთ მომდევნო გადაცემებში. ახლა კი რეკლამის დროა და რეკლამის შემდეგ დავბრუნდები და განვაგრძობთ საუბარს. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. გოგი თორაძეა ჩვენი სტუმარი, კინორეჟისორი, სპორტის მოყვარულებმაც ძალიან კარგად იციან მის შესახებ. ძალიან დიდი მადლობა ბატონ გოგი სტუდიაში მობრძანებისათვის და ჩვენ გვინდოდა ამ თემაზე გაგვეკეთებინა გადაცემა და უბრალოდ რაღაც ისე დაემთხვა რომ ოდნავ გადაიწია ამ გადაცემამ, როგორც გულშემატკივარსაც მოეხსენება პრესაშიც, ტელევიზიებშიც იყო ამის შესახებ ინფორმაცია, რომ გასული წლის ბოლოს 2 პრიზი აიღეთ თქვენმა ფილმმა ჩვენი ფეხბურთი. ეს არის ტრილოგიის მესამე ფილმი. მოდი ჯერ ფილმზე ვისაუბროთ და შემდეგ უკვე ფესტივალებზე რომელზეც ჯილდოები მოიპოვეთ. მივესალმები პირველ რიგში თქვენს მაყურებელს. რაც შეეხება ფილმებს,
ეს არის ტრილოგიის ერთ-ერთი ფილმი, ჩვენი ფეხბურთი. მანამდე შეიქმნა ფილმები ქართული რაგბის ისტორიაზე, ქართული კალათბურთის ისტორიაზე და ეს მესამე ფილმი ქართული ფეხბურთის ისტორიაზე. მოხდა ისე, რომ ძალიან გამიგრძელდა ამ ფილმის დასრულება, ვინაიდან როგორც მიმაჩნდა, ვფიქრობდი, პირველად ეს უნდა დასრულებულიყო. ჯერ კიდე დიდი ნოდარ ახალკაცის დროს დაიწყო ამ ფილმზე მუშაობა. მას სურვილი ჰქონდა, რომ საუკუნოვანი იუბილე აღენიშნა საქართველოში. დაიწყებოდა ფოთიდან ეს ყველაფერი, მახსოვს ეს ყველაფერი როგორ აპირებდა, შემდეგ დასრულდებოდა თბილისში, იქნებოდა 4 გუნდი მოწვეული საქართველოში. და აი ასე საზეიმოდ აღინიშნებოდა ეს თარიღი და შემდეგ ნაკრებთან დავდიოდი, პირველი გასვლები რო იყო ბულგარეთიდან დაწყებული დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში საქართველოს ნაკრებით, ვაგროვებდით ამ მასალებს და მოხდა ის, რაც მოხდა. შემდეგ გაჩერდა ეს ფილმი და წლების განმავლობაში ვიღებდი რაღაც ეპიზოდებს, როდესაც გამოჩნდებოდა საშუალება, კარგად იცი, დავით, რომ ბევრი არდებს ისტორიაში თანხას დღეს. მაგრამ არიან საბედნიერო ადამიანები, რომლებიც ამობიდგნენ გვერდში და ეს ფილმი მიმაყვაინეს ბოლომდის. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო პირველ რიგში ალექსანდრე ჩივაძეს, რომელიც არ მომცილებია გვერდიდან და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ჩემს გვერდით იდგა. რომან ფიფიას, რომელმაც დამაფინანსა წავედი კიევში და ჩამოვიტანე დამატებით ის უნიკალური არქივი, რაც ფილმში მოხდა. იმ არქივის გარდა, რაც ჩვენ არქივში ინახებოდა და რაც შემმა წინაპარმა კოლეგებმა შემოინახეს დოკუმენტალისტებმა. მინდა გითხრათ, რომ თუ არა ეს ისტორია არ ისინი ეს ისტორია არ იქნებოდა. რა თქმა უნდა. ეხლა ეს ოქროს ფონდია, ქართული სპორტის არქივი დღეს და თუ არა ეს უნიკალური მასალა, ეს ფილმიც რა თქმა უნდა არ შეიქმნებოდა, ვინაიდან საარქივო მასალაზე დაყრდნობით არის გაკეთებული ფილმი, რა თქმა უნდა, როდესაც ისტორიას ეხები. აქ ეს არის 30 წუთიანი ფილმი, რომელშიც ჩატეულია მთელი საუკუნე, ის ძირითადი ფრაგმენტები, რა თქმა უნდა, შეიძლება რაღაცა საუკუნეს მთელი მას ვერ ჩატევ, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ის ძირითადად, რაც ჩვენ დაგვამახსოვრდა, ის ძირითადი სახეები და ის ყველაფერი ამ ფილმში ალბათ არის რა არქივში რაც მოვიძიე და ვფიქრობ, რომ ძალიან ისეთი საქმეა ეს, რომ აი მომავალი თაობა, რომლებმაც არიციან ჩვენი ფეხბურთის ისტორია, აი დაახლოებით 30 წლის ასაკის თაობა, რომლებმაც ვერ ნახეს იმ პერიოდში არ უცხოვრიათ მათ რა ზეიმი იყო ფეხბურთი ქალაქში, ბილეთის შოვნა ეს დიდი ბედნიერება რო იყო, სალაროსთან ის გათენებული ღამეები ბილეთის შოვნისთვის და კიდე სხვა და ვფიქრობ, რომ რა ვიცი, აი გაკეთდა ის, რას არის და დანარჩენი ეხლა მაყურებელი. ხო, მაყურებელი ამ ყველაფერს ნახავს ძალიან კარგი და უბრალოდ შემდეგ იყო აი ეს ფესტივალები, რომელზეც თქვენ წარმატებას მე თავიდან იყო ტაშკენტი. ტაშკენტის სპორტი, კინოსა და ტელევიზიაში, დიახ. იცით, აი ეს ასეთი ეს ფესტივალი ტარდება მსოფლიოს 5 კონტინენტზე მთელი წლის განმავლობაში. ატარებს 14 ქვეყანა და ფინალური ესე იგი ფესტივალის დახურვა და ფილმების ჩვენება ყოველი წლის ბოლოს დეკემბერში ტარდება მილანში. ტაშკენტის ფესტივალზე მონაწილეობდა ევროპისა და როგორ მოხდით, მოდი აქედან დავიწყოთ მაყურებელს რომ მე დამირეკეს საელჩოდან, ჩვენი საელჩოდან ტაშკენტში. უზბეკეთში საქართველოს საელჩოდან და მთხოვეს, რომ აი ეს ფილმი რამოდენიმე დღის წინ შედგა ამ ფილმის პრემიერა საქართველოს ტელევიზიით, არ ვიცი ეს მათ ნახეს ალბათ და დამირეკეს და მითხრეს, რომ მათ დიდი სურვილი აქვთ, რომ ეს ფილმი ვაჩვენო ტაშკენტის ფესტივალზე. და შემდეგ მონაწილეობა მიიღო ფესტივალზე და აიღო დოკუმენტური ფილმების ნომინაციაში საუკეთესო პრიზი და როგორც გამარჯვებულმა ამ ფესტივალზე მოვიპოვეს საგზური მილანის საგზური, სადაც ასევე მონაწილეობდნენ მსოფლიოს ძალიან ბევრი ქვეყნების 115-მდე ფილმი მონაწილეობდა და აქაც ერთ-ერთ ნომინაციაში გახდა საუკეთესო ფილმი. რა ნომინაცია იყო კონკრეტულად? ფილმი საუკეთესო ფილმი ფეხბურთზე. რამდენი ფილმი იყო ეს ზოგადად რომ ისა თუ გახსოვთ ზუსტად? მახსოვს დაახლოებით 114 თუ 115 ფილმი. ფეხბურთზე დაახლოებით 80.
ძირითადად ფეხბურთი იყო მაინც წარმოდგენილი. ძირითადად კი, იმიტომ რომ პირველი აი ქვეყნები გეოგრაფია იყო დოკუმენტური პორტრეტები, მაპატიეთ, იყო დოკუმენტური პორტრეტები ცნობილ ფეხბურთელებზე, წარდგენილი იყო ისტორიებზე, ფილმი, იყო მხატვრული ფილმები, წარდგენილი ცალკე იყო მხატვრული ფილმის ნომინაცია, დოკუმენტური ფილმების ნომინაცია და ასე. გეოგრაფია როგორი იყო სხვადასხვა ქვეყნებიდან, ყველა კონტინენტიდან თუ? აი მაგალითად ბრაზილიიდან იყვნენ, ჩინეთიდან იყო ძალიან დიდი დელეგაცია, რომელთაც აქვს სურვილი, რომ მათთანაც გაიმართოს ასეთი ფესტივალი და რა ვიცი, ხუთივე კონტინენტიდან იყვნენ და ძირითადად, ფეხბურთზე რა თქმა უნდა ბრაზილია, იტალია, ძირითადად, გერმანია. იყვნენ რუსეთიდან, უკრაინიდან რეჟისორები. და რა ვიცი, საომალოდ არის ბრაზილია, რამდენადაც მე ვიცი, სპეციალური მოწვევაც გაქვს. მოწვეული იყო, მონაწილეობას ღებულობდა მათი წარმომადგენელი, იქაც ტარდება ფესტივალი რიო-დე-ჟანეიროში და მას თხოვა, რომ მას დიდი სურვილი ექნებოდა თუ ფილმი მიიღებდა მონაწილეობას მათ ფესტივალში და ეხლა მიდის ამაზე მუშაობა და ფესტივალი ტარდება მაისში. აი ზოგადად ახლა თქვენ კოლეგებთანაც არის საუბარი, იქ ბევრი ესწრება, შუქდება ეს ფესტივალები და ეს ერთგვარად არის ალბათ ქართული ფეხბურთის წარმოჩენა, სამცხარო დღეს საამაყო არაფერი გვაქვს, მაგრამ აი უცხოელი კოლეგების, თქვენი კოლეგების კომენტარები როგორ იყო თუ გქონდათ საუბარი ამ ყველაფრის შესახებ? იცი თუ ახსოვთ მათ ეს ერთმა ასე იხუმრა ასე ჩემმა კოლეგამ, რომ ხომ არ აჭობებდაო, რომ 91 წელს დინამომ თასების თასი რო აიღო, იქ დაგეწერაო ფილმის დასასრული. ეს არა ხუმრობით, რა თქმა უნდა, მაგრამ რა თქმა უნდა, მე იყო დამოუკიდებელი ფეხბურთის შეიქმნა ქართული, რა თქმა უნდა, ეს ისე ხუმრობით ნათქვამი იყო, მაგრამ ძალიან გული მწყდება, რომ ასეთი ისტორიის მქონე ქვეყანა, აი 30 წელია უკვე ასეთ მდგომარეობაშია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. და ძალიან მალე ალბათ. მე ყოველ შემთხვევაში მაქვს ასეთი სურვილი. ძალიან კაი. ბატონო, კიდევ ერთი მაი ფილმის წამყვანი არის კახი კავსაძე. კახი კავსაძე, კი. და მაი რამდენად განაპირობებს თვითონ ფილმის წარმატებას, გენიალური მსახიობი. კი, ეს ცალკე თემაა, ხომ იცით ახლა კახი კავსაძის ემოციები, რაც ფილმშიც ჩანს. ზუსტად გამოსცემს. კი, და რამაც ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ის, ყველა მეკითხებოდა ამ ადამიანზე. როგორ ემოციურად საუბრობს ფეხბურთზე განსაკუთრებით. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადაუხადო, რომ სრულიად უანგაროდ დამთანხმდა ამ ფილმში წამყვანის როლის შესრულებაზე და მითხრა, რომ ეს ფილმი არის ფეხბურთის ისტორიაზე და მე არავითარი უფლება არ მაქვს სხვანაირად. აირჩიე გოგი, ან ამ ფილმში მე ვიქნები წამყვანი და ისე უანგაროდ, ან არა. ხო და ნუ რა თქმა უნდა, აი თავისი წვლილი შეიტანა და დიდი მადლობა მინდა მას ამისთვის გადაუხადო. კიდე დიდი მადლობა ეს მინდა არ გამომრჩეს რა, იმიტომ რომ არ მინდა აქედან ისე წავიდე, რომ ეს არ ვთქვა. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო იმ კოლეგებს, ჩემ კოლეგებს, რომელთანაც წელი წლების განმავლობაში მიწევდა მუშაობა, რომლებიც დღესაც მუშაობენ, ხომ? ჯუმბერ ებრალიძეს რეჟისორს თქვენ კარგად იცით, რომელიც ყოველთვის ესე იგი მასაც ბევრი სპორტული ფილმები აქვს გადაღებული. ალექსანდრე ჟღენც, რომლის ფრაგმენტებიც აი გურიის უმაღლეს ლიგაში შემოსული ფრაგმენტებიც ფილმში არის და დიდი მადლობა მინდა, რომელიც აგრეთვე მონაწილეა მილანის ფესტივალის გამარჯვებული დიდი წლების წინ ალექსანდრე ჟღენტი და მინდა დიდი მადლობა მიშა ჭიაურელს გადაუხადო რეჟისორს და სულ ყველას ვინც გვერდში მედგა. თქვენ გაქვთ ძალიან ბევრი ფილმი გაქვთ გადაღებული, კომენტატორი, კოტე მახარაძე, ეს ჩემი პირველი ფილმი იყო. ხო, ქართული ფეხბურთის მაესტრო, კაპიტანი. ეს ფილმები და ხომ არაპირებთ გაგრძელებას. იცი რა არის დავით, ეხლა ცოტა ბავშვობაში გადამიყვანე რა, ბავშვობის წლები მინდა გავიხსენო. დაუვიწყარია ის წლები, როდესაც ვიზრდებოდი დინამო სტადიონთან. თელი ჩემი ბავშვობამ გაიარა დინამო სტადიონთან. იქ ცხოვრობ დღესაც. ხო და აი ჩემ შემოქმედებაში ესია სპორტი შემოდის და შემდეგ სხვა თემა შემოდის და ის გადის. მაგრამ რაღაცა წლების განმავლობაში, რაღაცა ძალით ეს მიბრუნდება ისევ და პერიოდულად აი ესე ფილმოგრაფია, ცალკე სპორტული ფილმების მაქვს და ცალკე სხვა თემაზე შექმნილი ფილმების. და ეხლა პატარა პაუზა მაქვს, ვინაიდან სხვა თემატიკაზე ვარ გადართული ამ ეტაპზე. მე მახსოვს, რომ თქვენი მიზანი იყო, რომ ეს ტრილოგია უნდა დაგემთავრებინა თავისუფლად. ეს იყო ჩემ და ბედნიერი ვარ, რომ ეს მე დავამთავრე და ეს ფილმები მაქვს მე ამ სამი ქართული გულშემატკივრებისთვის ყველა საყვარელ სპორტის სახეობებზე. გუნდურ სახეობებს. გუნდურ სახეობებს. და თუ არის აი შორს, თქვენ თქვით რომ ეხლა სხვა თემაზე ხართ გადართული და შორს მიმავალი რაიმე გეგმა, რომ რაღაცა არის ერთი თემა ძალიან საინტერესო,
საბერძნეთთან დაკავშირებით ეს იქნება ერთობლივი პროექტი ალბათ მათთან ფეხბურთს ეხება. ძალიან საინტერესო პორტრეტია ადამიანზე, მაგრამ ჯერჯერობით მეც ვერაფერს ვერ ვიტყვი ამასთან დაკავშირებით. ძალიან კარგი, მე მგონი რა საინტერესო. თქმა უნდა, პირველ რიგში თქვენ გაიგებთ ამას. და პირველ რიგში მე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ თქვენ, რომ აი ამ ტრილოგიის მთელი მუშაობის პერიოდში ყოველთვის ჩემს გვერდით იდექით და რა თქმა უნდა, ყველაფერში მეხმარებოდით. საარქივო მასალიდან დაწყებული აბსოლუტურად ყველაფერში, ამას ვამბობ გულწრფელად, ვინაიდან ეს ფილმები მე აქ გავაკეთე, აქ დავასრულე პირველ არხზე. და საერთოდ ძალიან დიდი წვლილი მიგიწვით ამ ფილმების დასრულებაში და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ. დიდი მადლობა თქვენ იმისათვის რომ მოვდანდით, მე მაყურებლებს ვეთქვი რომ ამ ფილმს ჩვენ აუცილებლად ნახავთ, სულ მალე ნახავთ თქვენ, თქვენთან ერთად ჩვენს რა თქმა უნდა. გოგი თორაძე კინორეჟისორი იყო ჩვენი სტუმარი, დიდი მადლობა და როცა სახალი ფილმი იქნება მე დარწმუნებული ვარ პირველად ჩვენთან მოხდა აუცილებლად ვიხილავთ ამ ფილმს. რეკლამის დროა, მადლობა ბატონ გოგი, რეკლამის დროა ჩვენს ეთერში, რეკლამის შემდეგ პირდაპირ ფილმს იხილავთ, მე კი აქვე გემშვიდობები, დიდი მადლობა მინდა გითხრათ. ამ დღის ოლიმპიადაზე ძალიან ბევრი რამ არის და ჩვენ ყოველდღე ხვდებით ერთმანეთს, ასე რომ დიდი მადლობა დროებით.